დღეს რუბრიკა თანამედროვე ვიზუალური ხელოვნება საქართველოში ყველაზე მნიშვნელოვან კინომოვლენას თბილისის მე-20 საერთაშორისო კინოფესტივალს დაეთმობა. ღონისძიება 1-დან 8 დეკემბრის ჩათვლით გაიმართება კინოთეატრ ამირანში და საიუბილეო გამოშვების ქვეყანა ფოკუსში დიდი ბრიტანეთი იქნება. ფესტივალის ვრცელ და მრავალფეროვან პროგრამაზე სასაუბროდ სტუდიაში მოვიწვიეთ ნინო ანჯაფარიძე, თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალის დირექტორი და ზაზა ფურცელაძე, ბრიტანეთის საბჭოს დირექტორი სამხრეთ კავკასიასა და საქართველოში. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ დღეს ამ წვიმიან დღეს ჩვენი სტუმრები. ნინო, პირველ რიგში გილოცავთ დაბადების დღეს 20 წელი, არ არის ადვილი აკეთო ფესტივალი ისეთ ქვეყანაში, სადაც პოლიტიკური და ეკონომიკური მდგომარეობა არ არის ისეთი სტაბილური, მაგრამ ფესტივალი ყოველთვის სტაბილურია თავისი ხარისხიანი პროგრამით. ცოტა ადაპტირებულები ვართ უკვე ამ პოლიტიკურ ცვლილებებს, რა თქმა უნდა, მრავალ გამოწვევას, იმედია ჩვენი სტუმრები არ გადაიფიქრებენ ჩამოსვლას და ყველაფერი მშვიდად იქნება. რა თქმა უნდა, ძალიან რთულია 20 წელი აკეთო ფესტივალი და ძალიან ბედნიერები ვართ, რომ შევძელით, რომ ჩვენი რაღაც პატარა წვლილი შეგვეტანა კინოს მოყვარულებისთვის, ზეიმი მოგვეწყო დეკემბრის ყოველ პირველ კვირას და წელსაც ჩვენ გადავწყვეტეთ უფრო საზეიმო ხასიათის ყოფილიყო, ანუ მთლიანი განწყობა ფესტივალის, პატარა ცვლილებები შევიტანეთ. რა არის ეს ცვლილებები? პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ განსაკუთრებული პარტნიორი ყავს წელს, ეს არის ბრიტანეთი, ბრიტანეთის საბჭო აი ამ ფარგლებში პროექტის, რომელიც არის ძალიან მრავალფეროვანი პროექტებით აღსავსე და ესეთი დასკვნითი პროექტი დიდი წილი იქნება სწორედ ჩვენი ფესტივალის პროგრამაში. ეს იქნება როგორც რეტროსპექტივა ცნობილი ინგლისელი კლასიკოსი რეჟისორების, ასევე უახლესი ფილმები კენ ლოუჩი და ასე შემდეგ. იქნება ანუ ქვეყანა ფოკუსშია, ჩვენ ყოველ წელს გვაქვს ქვეყანა ფოკუსში და აი წელს სწორედ დიდი ბრიტანეთია წარმოდგენილი და ზაზა უფრო დაწვრილებით ილაპარაკებს, მაგრამ ძალიან ბევრი მრავალფეროვანი პროგრამა იქნება სწორედ დიდი ბრიტანეთის. მოდი გახსნის და დახურვის ფილმით დავიწყოთ ჩვენი საუბარი. რა არის წელს გახსნის? და ეს სწორედ გახსნის ფილმიც ემთხვევა აი ამ პროექტს. ეს არის ჰიჩკოკის ფილმი, ცნობილი ფილმი, ეს არის პირველი ხმოვანი ბრიტანული ფილმი, ცოცხალი მუსიკის თანხლებით და ამ მუსიკის ავტორიც ეწევა ფესტივალს, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩაატარებს კიდევაც მასტერკლას კომპოზიტორებისათვის კონსერვატორიაში. ანუ მარტო საზეიმო განწყობა არ იქნება, როგორც ვთქვი, პატარ-პატარა, ასე ვთქვათ, საგანმანათლებლო და ინდუსტრიული ნაწილიც ცოტა დატოვებული იქნება და დავხურავთ 7 დეკემბერს ჩვენ ვაჩვენებთ მიხეილ კობახიძის ფილმს ქორწილს და ის იქნება ჩვენი, ასე ვთქვათ, მისი ხსოვნისადმი ჩვენი საღამო ესეთი, იმიტომ რომ მართლაც გენიალური რეჟისორი დაკარგა კინემატოგრაფმა და გამოვლინდებიან ქართული დიდი, ასე ვთქვათ, საკონკურსო პროგრამაში მონაწილე ფილმები, შემდეგ ნომინაციაში ეს იქნება საუკეთესო სრულმეტრაჟიანი მხატვრული ფილმი, დოკუმენტური ფილმი და მოკლემეტრაჟიანი ფილმი. და აი ამ კონკურსთან დაკავშირებით მინდა, აი ეს არის სიახლე, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სიახლე, ისევ რომ საქართველოს მაუწყებელი პირველი არხი, მათთან თანამშრომლობით, ჩვენ მოვახერხეთ, რომ წელს იქნება ფულადი პრიზები, რომელსაც მიიღებს დოკუმენტური ფილმების, ასე ვთქვათ, საუკეთესო რეჟისორი და მოკლემეტრაჟიანი ფილმების. ამას დაუბრუნდეთ ჩვენ აუცილებლად ეროვნულ პროგრამას. ახლა ბატონ ზაზასთან გადავალ შეკითხვით, ძალიან სასიამოვნოა, რომ სექტემბრიდან მოყოლებული მიდის ბრიტანული სეზონი და არაერთი ღონისძიება იყო ამ სეზონის ფარგლებში ჩატარებული და დასკვნითი ღონისძიება, როგორც ქალბატონმა ნინომ აღნიშნა, ეს იქნება ესეთი არაჩვეულებრივი ბრიტანულ კინოში მოგზაურობა, როგორც რეტროსპექტიული ჩვენებები, ასევე უახლესი 4 ფილმი იქნება ნაჩვენები და რა თქმა უნდა კინომოყვარულები ძალიან ველოდები და თუ შეიძლება რომ მოგვიყვეთ ამ ბრიტანული სეზონების შესახებ და მათ შორის ამ პროგრამის შესახებ უფრო დაწვრილებით. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და დიდ მადლობას მოგახსენებთ ნამდვილ გადაცემაში მოწვევისთვის. ბრიტანეთის საბჭოსა და თბილისის
საერთაშორისო კინოფესტივალს მრავალწლიანი წარმატებული თანამშრომლობის ისტორია აკავშირებს და მიხარია რომ წლევანდელი თანამშრომლობა სწორედ ბრიტანეთის სეზონის პროგრამის ფარგლებში ხორციელდება, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ეს გახლავთ ძალიან ინტენსიური პროგრამა, 60-ზე მეტი ღონისძიება ხორციელდება მიმდინარე წლის სექტემბრიდან დეკემბრის პერიოდში ბრიტანეთის საელჩოსა და ბრიტანეთის საბჭოს მიერ. ბრიტანეთის სეზონის მთავარი მიზანია წარმოაჩინოს თანამედროვე და გლობალურ თანამშრომლობაზე ორიენტირებული ბრიტანული ხელოვნება, განათლება, ბიზნესი და სპორტი, ასე რომ ძალიან მრავალმხრივია ბრიტანული სეზონი საქართველოში. რაც შეეხება ჩვენს თანამშრომლობას თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალთან, როგორც ხალბატონმა ნინომ აღნიშნა, წელს ძალიან საინტერესო პროგრამა იქნება წარმოდგენილი, როგორც თანამედროვე ბრიტანული ფილმების, ასევე ბრიტანული კლასიკა ფილმების კლასიკა იქნება წარმოდგენილი ბრიტანულ რეტროსპექტივაში. ძალიან მნიშვნელოვანია ასევე გახსნა ფესტივალის, რომელიც განსაკუთრებულად საზეიმო იქნება, იმედი მაქვს წელს დარწმუნებული ვარ უფრო სწორად. წარმოგიდგენთ ალფრედ ჰიჩკოკის ცნობილ ფილმს შანტაჟი, ცოცხალი მუსიკის თანხლებით, თბილისის ახალგაზრდული ორკესტრი. თბილისის ახალგაზრდული ორკესტრი ალტერ ორკესტრა მირიან ხუხუნეიშვილის ხელმძღვანელობით შეასრულებს ნილ ბრენდის ცნობილი ბრიტანელი კომპოზიტორის მუსიკას. თავად ნილ ბრენდი ეწვევა თბილისის კინოფესტივალს და ასევე ჩაატარებს მასტერ-კლასებს, როგორც აღინიშნა. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ახალი კომპონენტი თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალში. ეს არის 90-წამიანი ფილმების კონკურსი, რომელიც ხორციელდება თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალსა და ბრისტოლის ინკაუნტერის კინოფესტივალის თანამშრომლობით. ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი ყველა პროგრამა და პროექტი ორიენტირებულია სტრატეგიული თანამშრომლობის, მრავალწლიანი თანამშრომლობის განვითარებაზე ქართულ და ბრიტანულ კულტურულ ინსტიტუციებს შორის. წელს სწორედ ამ ტიპის თანამშრომლობას ჩაეყარა საფუძველი, რომლის ფარგლებშიც ახალგაზრდა კინოხელოვანებს, კინორეჟისორებს შესაძლებლობა ეძლევათ წარმოაჩინონ თავიანთი თავი, ხოლო გამარჯვებულებს შესაძლებლობა ეძლევათ თავიანთი ნამუშევრები უჩვენონ ფართო აუდიტორიას, როგორც თბილისში, ასევე ბრისტოლის ინკაუნტერის კინოფესტივალზე. ჩვენთვის ასევე მნიშვნელოვანია რეგიონები საქართველოში და ჩვენი თანამშრომლობა საქართველოს იუსტიციის სამინისტროს სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოსთან და საზოგადოებრივ ცენტრებთან, რომლებიც სწორედ ამ სააგენტოს, ასე ვთქვათ, ქოლგის ქვეშ ოპერირებენ, გვაძლევს შესაძლებლობას სწორედ ლაივ სტრიმინგის მეშვეობით დიფიქტის ფინალი, დაჯილდოების ცერემონიალი, ასევე ის შერჩეული ფილმები უჩვენოთ საქართველოს რეგიონებშიც და ასევე სწორედ ამ პროგრამის ფარგლებში ბრიტანული დოკუმენტური ფილმების ჩვენება მოვაწყოთ რეგიონებში, სწორედ საზოგადოებრივ ცენტრებში. მე მინდა ვისარგებლო ამ შესაძლებლობით და უდიდესი მადლობა გადაუხადო თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალს ამ მრავალწლიანი თანამშრომლობისთვის, მართლაც საოცარ გუნდს, რომელთა თანამშრომლობა ჩვენთვის უმნიშვნელოვანესია და ძალიან ნაყოფიერია. ვფიქრობ, ასევე სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს, რომელიც ჩვენი მრავალწლიანი პარტნიორია და რომელიც ამ უნიკალურ შესაძლებლობას გვაძლევს რეგიონებშიც მივაწოდოთ ინფორმაცია და მივიწვდეთ ახალგაზრდებს და ასე ვთქვათ, მოვაწყოთ გარკვეული ტიპის კულტურული ღონისძიებები. ეს ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია დაგეთანხმებით და ეხლა მინდა გადავიდე ძირითად, ასე ვთქვათ, ხერხემალზე კინოფესტივალის საკონკურსო პროგრამაზე, რომელიც წელს არის ეროვნული პროგრამა აგრეთვე და ძალიან დიდი ვრცელი პროგრამა საქართველოსთვის, 32 ფილმი იქნება ნაჩვენები, როგორც რეტროსპექტიული, ასევე უახლესი დოკუმენტური მოკლემეტრაჟიანი და სრული მხატვრული სრული მეტრის ფილმი. ძალიან ბევრი პრემიერა გვაქვს. 6 სრულმეტრაჟიანი ფილმის პრემიერა, 17 მოკლემეტრაჟიანის და 6 დოკუმენტური ფილმის, 3 რეტროსპექტიული ჩვენება. არის სპეციალური ჩვენებები, რომელიც ასევე მოიცავს ქართველი რეჟისორების, არა მარტო აქ მოღვაწ, მაგალითად ნინო კირთაძის ფილმი პრემიერა იქნება, იმიტომ რომ ხა ლაიფციგის ფესტივალზე იყო წარმოდგენილი ძალიან საინტერესო დოკუმენტური ფილმი პასტერნაკზე. იქნება უჟმური ნაჩვენების გახლავთ პირველი ქართველი რეჟისორის ნუცა ღოღობერიძის ფილმი, რომელსაც დიდი ხანი ველოდებოდით და იქნება გია ყანჩელის მუსიკით, ეს აღდგენილი ვერსია, იქნება ნანა ჯორჯაძის დოკუმენტური ფილმი ასევე, რომელიც უკვე ძალიან წარმატებულია და არაერთ ფესტივალზე იყო. ესეც პრემიერა. ნუ მიხარია რომ ყველა თაობის რეჟისორია წარმოდგენილი, დამწყები, ხო, აი ლანა ღოღობერიძის ფილმი, დიტო ცინცაძის ფილმი, ახალგაზრდა რეჟისორები ეს გახლავთ ლიკლიკაძე, ძიმა მამული,
ანუ რაღაცა ფილმები უკვე გარკვეულ ფესტივალებზე გარკვეული წარმატებით იქნა წარდგენილი, მაგრამ არის ფილმები, რომელიც პირველად იქნება ნაჩვენები თაკო შავგულიძის ფილმი მაგალითად და თაკო შავგულიძის ფილმის პრემიერა ტორონტოს კინოფესტივალზე შედგა და მე მგონი ძალიან წარმატებული და კარგი გამოხმაურება ჰქონდა, რა თქმა უნდა, ქართულ მაყურებელს სწორედ ეხლა ეძლევა საშუალება, რომ ჩვენი ფილმები და განსაკუთრებით მოკლემეტრაჟიანი ფილმების რეჟისორებისთვის ეს არის პლატფორმა, როდესაც მათ შეუძლიათ, რომ ფართო მაყურებელს უჩვენონ. მე მგონი თქვენი მონაწილეობითაც არის ბევრი ყოველწელს ტრადიციულად ან იხსნება ფესტივალი ან კონკურსში. ეს არის ირინე ჟორდანიას ფილმი. სხვათა შორის დღეს შედგება ამ ფილმის ჩვენება ტალინის A-კლასის კინოფესტივალზე. იქნება ნაჩვენები. წარმატებები თქვენ. ძალიან დიდი მადლობა. და გადავიდეთ ახლა ჟიურის შემადგენლობაზე, როგორც ვიცით, ჩვენ გვყავს ტრადიციული წევრები ჟიურისი და აგრეთვე ვინ იქნება ჟიურის წევრები. ხო, ну ტრადიციული ჩვენი ასე ვთქვათ მეგობრები, დამფუძნებლები, ჩვენი მუდმივი, ასე ვთქვათ კონსულტანტები ეს გახსოვთ ერიკა და ულრიხ გრეგორები, რომელმაც დაარსეს ძალიან საინტერესო ახალი კინოს ფორუმი ბერლინალის ფესტივალზე, ისინი არიან ასევე კინოტელე ინსტიტუტის დამფუძნებლები არსენალის და ასევე იქნება ნიკოლას სელის გახლავთ ცნობილი პროდიუსერი, ну უფრო გასაგები რო იყოს ჩვენი მაყურებლისთვის პუარონის ფილმის რომას პროდიუსერია და ძალიან დიდი პატივია ჩვენთვის რომ მან შეძლო ჩამოსვლა და დაგვთანხმდა. ასევე იქნება ჰეზერ სტიუარტის გახლავთ ბრიტანული კინოინსტიტუტის სამხატვრო ხელმძღვანელი და ასევე ცნობილი პროდიუსერი. ანუ ჩვენ ცოტა იმ კუთხით შევარჩიეთ ქართული ფილმების შემფასებელი ჟიური, რომ შემდგომში ქართული ფილმების ერთგვარი პროპაგანდა მოხდეს, მაგალითად იგივე ლონდონის ფესტივალზე. ანუ ცოტა ხო მნიშვნელოვანია და გვეყოლება ასევე არგენტინელი ცნობილი კინოკრიტიკოსი ჟიურიში და აი ქართველები არა გვყავს. იმიტომ რომ საერთაშორისო კონკურსია, მართალია ქართულ ფილმებს აფასებენ, მაგრამ მაინც და ახლა უნდა გადავიდე იმ თემაზე, რომელიც მე ძალიან მაღელვებს, იმიტომ რომ ვიცი, რომ წელს საპატიო სტუმარი იქნება კარლოს რეიგადასი, მექსიკელი ძალიან ცნობილი რეჟისორი, რომლის ყოველ წელს ყოველი ფილმი არის ძალიან დიდი მოვლენა კინოსამყაროში და როგორც ვიცი 8 დეკემბერს ჩატარდება მასთან შეხვედრა ამის შესახებ რომ გვიამბოთ. ხო, ყოველ წელს ესეც ჩვენი ტრადიციული სექცია რეჟისორი ფოკუსში და წელს მექსიკელი ცნობილი მე მგონი თანამედროვე კინოს ერთ-ერთი თვალსაჩინო წარმომადგენელი გახლავთ კარლოს რეიგარდასი, რომელიც 5 ფილმს ვაჩვენებთ, ანუ მისი ფილმების რეტროსპექტივა შედგება, იქნება ასევე პროფესიული ორდღიანი მასტერკლასი თეატრისა და კინოს უნივერსიტეტში. უნდა დაარეგისტრირდეს მსურველი თუ უბრალოდ თავისუფალი იქნება შესვლა ამ შეხვედრაზე? არა, თავისუფალია, რა თქმა უნდა, ოღონდ წინასწარ ხდება, იმიტომ ძალიან უკვე მე უყურებ ხოლმე რომ დრო გვაქვს კიდევ. გიგი, თქვენთვის იქნება. და იქნება ჩვეულებრივი ესეთი შეხვედრა ასევე 8-ში და გარდა ამისა ჩვენ როგორც იცით ყოველ წელს ორ რეჟისორს უცხოელს და ქართულ რეჟისორს ან კინემატოგრაფის გადავცემთ საპატიო პრომეთეს წელს ეს იქნება კარლოს რეიგარდასი და ასევე ბატონი ირაკლი კვირიკაძე, რომელსაც საიუბილეო თარიღი აქვს და მან ახალი რომანი დაწერა, ჩვენ გეგმავთ მისი რომანის პრეზენტაციას, ასევე ფასას ბიბლიოთეკაში ჩვენო მაყურებელმა უკვე გაიცნა სიციხნე. ხო, ძალიან სასწრაფო და ასევე იქნება აი ესეც პრემიერა მასზე დოკუმენტური ფილმი, ესე დავარქით გიჟური ისტორიები ირაკლი კვირიკაძის და მასაც გადავცემთ საპატიო პრომეთეს. ძალიან კარგი. ეხლა გადავიდეთ ფესტივალის შემდეგ სექციებზე. არ შეიძლება არ გამოვტოვოთ, იმიტომ რომ დიდი რეჟისორების ფილმები იქნება ნაჩვენები, რომლებიც ასაკოვანები არიან, მაგრამ გადასარევ ფორმაში არიან, როგორც კენ ლოუჩი და როგორც ძმები დარდენები და არც ისე ასაკოვნები არ არიან ისე ასაკოვანები, როგორც კენ ლოუჩი. ნამდვილად, მაგრამ წელს ისეთი დიდი მოსავალი იყო, აი როგორც არ ვიცი სკორსეზემ, ვუდი ალენმა მართლა ისეთი არ ვიცი 10 ფილმი იყო, არაჩვეულებრივი, რაც ვიხილეთ და მოდით ვილაპარაკოთ ევროპულ პროგრამაზე, ჰორიზონტებზე და კიდევ ამერიკები არის ხო, ეს ჩვენი ტრადიციული სექციებია, ასე ვთქვათ, თქვენ იცით, რომ თავიდან ჩვენი ფესტივალი ჩაფიქრებულია როგორც ევროპული კინოს ფორუმი, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანია ჰორიზონტები, რომელიც მოიცავს წელს დავარქვით ესე ჩრდილოეთ სამხრეთ ამერიკები, აზიურ
აზიული ფილმები, იმიტომ რომ იცით რომ ეს აზიური კინო ყოველთვის და დღეს მით უმეტეს უფრო დღეს ტრენდია. ხო, ეს უკვე ხო ძალიან საინტერესოა და იშვიათად არის, რა თქმა უნდა, ჩვენი მაყურებლისთვის ხელმისაწვდომი და ნუ როგორც უკვე აღნიშნეთ, აქ იქნება ძმები დარდენების, მარკო ბელოკიოს ძალიან საინტერესო ფილმი, როე ანდერსენის ფილმი, ანუ ვენეციის, ლოკარნოს, ბერლინის ორი ოქროს დათვის მფლობელი ფილმი და ასე შემდეგ. ანუ ძალიან ეს სახელოვანი რეჟისორები, მაგრამ ბერლინის ფესტივალიდან დაწყებული, ვენეციის ფესტივალით დამთავრებული იყო ძალიან საინტერესო ფილმები სხვადასხვა სექციებში, მაგალითად ჰორიზონტებში ვენეციის ფესტივალზე უკრაინულმა ფილმმა გაიმარჯვა და ეს ფილმი გვექნება, ასევე ლოკარნოს ფილმის ფესტივალის, ანუ თურქული, ფინური, აკიკაურის მიანკის ფილმი, რა თქმა უნდა და არის ბევრი ისეთი ფილმები, რომელიც გამორჩეული იყო წელს და ეს არის ფავორიტი ფილმები. ასე რომ მე მგონი მაყურებელი ნინო, როდესაც არჩევთ კოშტას ფილმი რა ბევრი ეხა ძალიან 25 ფილმია მარტო ევროპულ ფორუმში, ასე რომ ეხა უკვე დაიდება ნელ-ნელა. საინტერესო აუცილებლად უნდა შევეხოთ ყოველთვის კინოფესტივალს აქვს ხოლმე ესეთი მთავარი რაღაცნაირი გამჭოლი თემა. რა არის? წელს აღარ გვაქვს ეს თემა, მაგრამ ძალიან დიდი ყურადღება ეთმობა ადამიანის უფლებებს კინოში. აი ამასთან ჩვენ უკვე მესამე წელია თანამშრომლობთ, უკვე 3 წელია მათ დაწესებული აქვთ პრიზი და წელს იცით რომ 10 დეკემბერს არის ადამიანის უფლებების საერთაშორისო დღე და ამასთან დაკავშირებით ჟიური უკვე ქართული ფილმებიდან 7 ფილმიდან შეარჩევს საუკეთესო სპეციალური ჟიური და ისინიც 7 დეკემბერს გადასცემენ იმ ფილმს, რომელიც ყველაზე მეტად ეხმიანება ადამიანის უფლებებს. ეს რაღაც ჩვენ თითქოს მიჩვეული ვართ იმას, რომ ეს საერთაშორისო ფესტივალები ხაზს უსვამენ ადამიანის უფლებების დაცვას, მაგრამ აი ამ ბოლო მოვლენებმა საქართველოში მე მგონი ძალიან კარგად გაუსვა ხაზი იმას, რომ სწორედ კინოფესტივალები და კინო ძალიან მნიშვნელოვანია ცნობიერების ამაღლებისთვის, თან განსაკუთრებით ისეთ ქვეყანაში, როგორც არის საქართველო. ძირითად თემებს, რომელიც ყველაზე მეტად აწუხებს დღეს მთელ მსოფლიოს და ეს ძალიან კარგად ჩანს როგორც ქართულ, ისე ევროპულ, ისე აზიური კინოში, ანუ რო გადაავლებ თვალს მიხვდები, აი რა არის ყველაზე მთავარი გზავნილი დღეს კინემატოგრაფისტების, ანუ რა აწუხებს დღეს საზოგადოებას და ეს ყოველ წელს იმიტომ მქონდა ჩვენ ეს სპეციალური თემა, ანუ მთავარი თემა ფესტივალის, მაგრამ წელს რატომღაც უარი ვთქვით, იმიტომ რომ მაინც განსაკუთრებული თარიღია და ცოტა სხვა აქცენტები გვინდოდა გაგვეკეთებინა, ანუ რატომ არის კინო მნიშვნელოვანი, აი ეს გვინდა ყველაზე თავარი ჩვენი ასე ვთქვათ გზავნილი იყოს რა როლი აქვს კინოს საზოგადოებაში. ეხლა ერთი შეკითხვა მინდა დაუსვა ბატონ ზაზას. შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ ძალიან ხშირად ვკამათობთ ხოლმე იმის შესახებ, როგორია თანამედროვე ბრიტანეთი, იმიტომ რომ ისინი, ვინც ბევრ ბრიტანულ კინოს ვუყურებთ, ძალიან ესეთი პირველადი თემა არის სოციალური პრობლემები. არ არსებობს დღეს ქვეყანა, სადაც სოციალური პრობლემები არ იყოს პირველ ადგილას, მით უმეტეს, როდესაც ლაპარაკია კენ ლოუჩზე, ხო, ის წლების განმავლობაში ამ თემას იღებს ისე, რომ არ თავად თემა არის ძალიან მწვავე და კიდევ ისე გაწოდებს, რომ არ შეგიძლია ეს დაგავიწყდეს. ბევრი მოგზაურობს და სულ სხვა შთაბეჭდილებით ჩამოდის. ხომ ძალიან ბევრნაირი ბრიტანეთი არსებობს. თუ შეიძლება რომ აი ესეთი კითხვა დავსვა, როგორია დღევანდელი თანამედროვე ბრიტანეთი? ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. მე თავიდანვე აღვნიშნე, რომ ბრიტანეთის სეზონის მთავარი მიზანი სწორედ თანამედროვე ბრიტანეთის ხელოვნების, კულტურის, ბიზნესის, სპორტის, ასე ვთქვათ, გაცნობა ქართული საზოგადოებისთვის. გასაგებია, რომ ქართული საზოგადოებაში დეფიციტი ბრიტანული კულტურის ცოდნის მხრივ არასდროს არ იყო და ბუნებრივია შექსპირი იქნება თუ სხვა ცნობილი, ასე ვთქვათ, კულტურული სახელები თუ სახეები დიდი ბრიტანეთიდან ტრადიციულად ცნობილი იყო საქართველოსის, მაგრამ
მაგრამ თანამედროვე ბრიტანეთი რამდენად ნაცნობია საქართველოში, აი ეს იყო მთავარი ამოცანა ჩვენთვის გაგვეცნო მასებისთვის. რახან შევეხეთ სოციალურ თემატიკას, მინდა აღვნიშნო, რომ ბრიტანეთის სეზონის ერთ-ერთი მთავარი მნიშვნელოვანი თემა გახლავთ ინკლუზია ხელოვნებაში. სწორედ ამ კუთხით ჩვენ ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა გვქონდა ქართულ პარტნიორებთან და ორგანიზება გაუკეთეთ ინკლუზიური ხელოვნების ფორუმს, რომელსაც უმასპინძლა საქართველოს პარლამენტმა. ფორუმმა თავი მოუყარა 6 ქვეყნის წარმომადგენელს, როგორც მეზობელი ქვეყნებიდან, ასევე დიდი ბრიტანეთიდან, რომელზეც შესაძლებლობა ჰქონდა გაგვეხილა ისეთი თემები, რომლებიც დაკავშირებულია შეზღუდული შესაძლებლობის პირთა ჩართულობას თან ხელოვნებაში, არა მარტო ხელმისაწვდომობას, სივრცეების ხელმისაწვდომობას, არამედ უშუალოდ შეზღუდული შესაძლებლობის პირთა ჩართულობას ხელოვნების შექმნის პროცესში. ამ კუთხით ჩვენ მეხუთე წელია ძალიან მნიშვნელოვან პროგრამას ვახორციელებთ საქართველოში, რომელიც სახელწოდება Unlimited შეუზღუდავი შესაძლებლობები, ეს არის საშემსრულებლო ხელოვნების სფეროში ძირითადად და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შედეგი, რომელიც პროგრამამ დადო, ეს იყო კოპროდუქცია ბრიტანეთი, საქართველოს, სომხეთი, აზერბაიჯანი, უკრაინა, ერთობლივი სპექტაკლი, რომელშიც მონაწილეობდნენ შეზღუდული შესაძლებლობის პირები ამ მონაწილე ქვეყნებიდან და თვითონ სპექტაკლის სახელწოდება იყო არგონავტები, ეძღვნებოდა ცნობილ ქართული არგონავტების ისტორიას, უკაცრავად ბერძნული არგონავტების ისტორიას და ფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგი შედეგი იყო, რომელმაც პროგრამამ დადო. ჩვენთვის ასევე მნიშვნელოვანია უკვე სამომავლო პერსპექტივები, ამ კუთხით ჩვენ გავაგრძელებთ მუშაობას ინკლუზია ხელოვნებაში. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა იქნება ბრიტანული ხელოვნების პროგრამის მომდევნო წლებში ჩვენ უკვე განვიხილავთ შემდგომ ნაბიჯებს შეზღუდული შესაძლებლობის პირთა ჩართულობის კუთხით, ასევე ქალბატონ ნინოსთან ზუსტად შემოსვლამდე მქონდა ამ თემაზე საუბარი, თუ როგორ შეიძლება ჩვენი თანამშრომლობა თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალთან ამ მიმართულებით განვითარდეს. ბრიტანეთის საბჭოს აქვს ძალიან კარგი პროგრამა ჩინეთში, რომელიც სვენად აქვეითებული ადამიანებისთვის კინოფესტივალის პლატფორმის შექმნას ეძღვნება და სწორედ ამაზე მქონდა საუბარი. კიდევ ერთხელ მინდა დაგიდასტუროთ, რომ ინკლუზია ხელოვნებაში ეს არის ბრიტანეთის საბჭოს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტი ამჟამად და მომავალ წლებში. უღრმესი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ იყავით დღეს ჩვენი სტუმრები. სულ მოუთმენლად ველოდებით, როდის დაიწყება ფესტივალი, როდის პირველში როდის გვექნება საშუალება შევეხოთ იმ თემებს და იმ საინტერესო ნამუშევრებს, რომლებსაც ჩვენ ესე ყოველდღიურად ვერ ხედავთ, გაქირავებაში არ არის ხოლმე, მაგრამ ფესტივალი ყოველთვის გვაძლევს ამის საშუალებას და კიდევ ჩვენ მაყურებელს შევახსენებთ, რომ დღეს ჩვენი სტუმრები არიან ნინო ანჯაფარიძე, თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალის დირექტორი და ზაზა ფურცელაძე, ბრიტანეთის საბჭოს დირექტორი სამხრეთ კავკასიასა და საქართველოში.